აჭარის მთავრობის ხელმძღვანელის ლევან ვაშალომიძის მრჩეველმა გუშინ ბიძინა ივანიშვილის მხარდაჭერა საჯაროდ გამოუცხადა. ჩხეიძემ აჭარის მთავრობის აპარატი უკვე დატოვა ბაჩუკი ჩხეიძე ბოლო ერთი წლის განმავლობაში ლევან ვაშალომიძის მრჩეველი მანამდე კი აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე იყო. ის ასევე აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა. თავარი არგუმენტი იყო თავისუფლად პოლიტიკური, რადგანაც მე ვთვლი რომ ასეთ პოლიტიკური სისტემით ჩვენ ქვეყანას მიუღვანთ დაღუპვამდე, შეიძლება ითქვას. და ანუ ხდება რა, ანუ ხდება ის რომ თქვათ ყველანაირი კონსტიტუციური ნორმები ირღვევა და ყველანაირი თქვათ აი კონსტიტუციური ჩარჩოებიდან არის ცდელობა ქვეყნის ამოგდებისა.